გასამებით მეგობრო, ყოველთვის მე წარმოგიდგენ network redis ინსტალაციას და ამასთან ერთად აგიხსნით თუ რა არის კარგი და რა არის ცუდი ამ network redux-ში რა. ესე იგი პირველ რიგში მოგვიწევთ რომ გადმოწეროთ redux-ში, ამის ლინკი აღწერაში იქნება ამ საიტის და ასევე discord-ის. ხო, სანამ გადმოწერთ გიტყვით რაღაცას რა, რომ თვითონ network redux-ს მოყვება რაღაც ფაილი, რომელიც ანტივირუსი ბლოკავს. მე ჩაწერილი მაქვს თითქმის რავი ქართულის ყველა საქ ჩაწერილი და კონდა კიდევაც ჩაწერილი და არაფერ ვირუსი არ მოყვება რა. Просто ეს ანტივირუსი ატრაკებს და გამორთ პირველ რიგში ეს ანტივირუსი. ანუ შედიხეთ ესე იგი, აი აქ ვირუსები threat protection რო წერია, დააჭერთ. მე რა გადადიხართ manage setting-ებში და ამას გამორთ real time protection-ში. არანაირი ვირუსი არ მოყვება, არაფერი პრობლემა არ არის. Просто ეს network redux-ის თემაა, რომ Windows ანტივირუსი ატრაკებს. ამას რო გამორთავთ, მე დაიწყებ გადმოწერას. ამას დააჭერთ. Here. აი ამას დააჭერთ. დაიწყოს მე სადგენთ რო გადმოწეროს კითხვის რა. მე მოდი დაუნლოდებში გადავალდი. და დაიწყოს გადმოწერა. So, გადმოწერა. მე გახსნით ამას. და ესეთი რაღაც ამოواردება ეხა. მე უკვე დაინსტალირებული მაქვს და მეორე კომპიუტერიდან გადავიღე ვიდეო თუ როგორ ხდება თავიდან, იმიტომ რომ თავიდან ბევრს ხონა შეკითხვა რომ ვერ ვაინსტალირებო. რაღაც Discord-ს ამ ხოსო და ფასიანია მე მგონია. გეტყვით ახლა როგორ ხდება ეს ყველაფერი. აი აქ ამაქ ეს ვიდეო რა. მეორე კომპიუტერზე. როგორც კი ჩაიწეთ, ამას ამოგიგდებთ რა, ანუ ნახეთ. დააჭირე აი ამ რაღაც თეთრს. დაიწყებ network redux-ის აუ ინსტალაცია და მე გეტყვის Discord-ში იმას ქენიო. Discord-ი ვერიფიკაცია გააკეთე Discord-ითო. უფრო აქ განახლეს რა ეს ყველაფერი რაც ადრე იყო. ისეთი აღარ არის. აქ ამასო დააჭერთ ამ Discord-ის ისა, გადაგიყოთ მე Google-ში ან Edge-ში ან ვაფშე Opera-ში. და მოგიწევთ რომ გაიაროთ ვერიფიკაცია Discord-ით. ხო, როცა გაიგეთ ამ ვერიფიკაციას, მე გეტყვით რომ ანუ ამოواردება ახალი თები და გეტყვით რომ სულ ახლა გადადეთ უკან თქვენს პროგრამაზეო. მე გაივლით ამ იმას Network Core-ის Redux-ის თვითონ Core-ის დაინსტალირებას, რაღაც თავის ის აქვს, ხო ხდებით პროგრამა. ამას რო დაინსტალირებს ამ ყველაფერს, მე მოგიწევთ რომ გადახვიდეთ აი აქ. ამში, სა Redux დაყენება. ესე იგი, აქ რო გადმოხვალთ ახლა, ეს არის ჩვეულებრივ JTS-ის, JTS ფაილები ჩვეულებრივად, JTS setting-ები და ასევე არის Network Redux-ი. აი ეს არის რასაც იყენებს ხალხი რა და ესენ კიდე არის პოსტა ეს ფასიანია რა, უფრო გოლდი ჭირდება, ხო ხდებით ან უსმა იყიოთ. ესეც არის და ამასთან ესეც არის. ძალიან ლამაზი Redux-ები ესენი ყველა. მაგრამ თუ გინდათ რომ უფასო დაითვიეთ Redux-ი, არის ეს. ამას დააჭერთ. დააჭერთ ამ გადმოწერას. დაინსტალებს მას სწორად. მე ახლა გეტყვით ესეთ რაღაცას რა. როგორი ღამე გინდათ, ან ჩავნელებული ღამე თუ უცოტა განათებული ღამე. მე მაგალითად განათებული ღამე მიჩემია. დააჭერთ მე თეთ და გეტყვით რომ ხუთი კაცი არის რიგში. ორის რიგია რა ჩათვალეთ რა. ამას რო დაპატარავდება ან ქვემო ჩამოვას რიცხვები თუ ციფრები დაიწყოს გადმოწერას. ნუ ახლა მე უკვე დაინსტალირებ და აღარჭირო დავაინსტალირო პოსტა პატრონებს დავაჭერ. ეხლა ნახეთ, რო დააინსტალირებთ მაგას რა უნდა გააკეთოთ. გადადიხართ მე აი აქ. ეს არის ისეთი რამ რაც ბევრ საინტერესებდა თუ გამომადგება თუ არაო რა, ანუ ეს Redux-იო. და FPS როგორ მომიმატო აქაო? არსებობს ძალიან ბევრი ხრიკი როგორ მომიმატოთ FPS-ი. Просто мне network redux-ში გასწავლეთ როგორ მომუმოდოთ FPS. ესე იგი. პირველ რიგში შეგიძლიათ გრაფიკის setting-ი შეცვალოთ, ეს FPS არ უმატებს აი ეს. Ну, ქენზეს თამთ როგორი გრაფიკა გიჩემიათ. მე მაგალითად ვაფშე არ მაქვს დაყენებული ეს. მე არის shadow-ები. ნახეთ, 0 FPS-ო წერია, ეს არის გამორთული shadow-ები ხა. რო გადახვალთ +25 FPS გიმეტეთ, ანუ თუ თამაშობთ 100 FPS-ით, 125 გიქნება. Ну, 120 მაინც, ხო ხდებით? ამას დააჭერთ, ანუ გადახვალთ რომელიც კიდე დააჭერთ. და მე დაინსტალირებას დააჭერთ და მე შეგიძლიათ setting-ებს რა. მაგრამ კიდე არის ისეთი რაღაც. ნახეთ, ანუ კიბეს დააკვირდით აქ. როგორ გინდათ ჩანდეს shorts new-ები და რაღაცეები. ეს უმოტებს 10 FPS. ჩათვალეთ ახლა აი ამ რაღაც დაინსტალირებით და დაყენებით, თქვენ მომოდეთ თქვენ კომპიუტერს 35 FPS-ში GTA-ში. მე ამას ვაარჩეთ, დააჭერთ აი ამ თეთრს. და დაიწყებს დაინსტალირებას ესეც. So, გააკეთე ეს ყველაფერი. კარგი. ეხლა მოდი თვითონ მაგალითად დიგსკინი გინდა რომ ჩააგდო, ან მაპი გინდა რომ შეცვალო ან რაღაცე, ხო? გადახვალთ აი აქ, ხუთი რო ხატია.
ესე იგი, ხა გეკვიცეთ რაღაცას რა. რაც ყვითელი არის, ყვითლად შეუსაზღვრული. არის ფასიანია და ვერ დააყენებთ უფასო. ანუ არ შეიძლება თუ დააყენოთ, სანამ არიყით რა. ხო, ესე იგი, დავშვით გენ საიგა დააყენო. დააჭერამ საიგას და დააჭერ დაინსტალირებას. უბრალოდ ეგ არ მარტივია. ამ პროგრამას აქვს ძალიან ბევრი RAM, ამ Redux თვითონ, Network Redux, Network Graphics უბრალოდ. ან განახეთ რა პოსტა რა. აქ სარჩევიც აქვს, მე ესე მიჩემია. შეგიძლიათ დააყენოთ თქვენი Crochet-ი. შეგიძლიათ ასევე დააყენოთ ბევრი სკინები. აი ეს Вообще როგორი ცაგინდათ რა, თუ გინდათ რომ Вообще სხვანაირი ცაგ გქონდეთ, Space Engine ქვია და დააყენოთ პრობლემოთ შეგიძლიათ ესეც, რავი, თუ გიჩერეთ უფრო ლამაზი ცაგ რამე. Revolver skin. აი არის Revolver Azure, Scarlet-ი. მოკლედ ძალიან ბევრი რამე აქვს რა თვითონ ამ Network Graphics. მithumetes თუ პრემიუმს იყიდით, მithumetes მაშინ უფრო მეტ რამეს დააყენებთ. ასე შეგვიძლია დააყენოთ ალკოჰოლის ეფექტი. თვითონ როცა დალივთ ალკოჰოლს, ნარკოტიკს და რამეს, არ იქნება რა ეფექტი ამაში. ეს ხმები, იარაღების უფრო რეალური ხმები და რაღაცეები. და ბევრი რამე აქვს ძაა რა თქვენ თუ გადაწყვეტთ რეიბინე დააყენოთ ეს ჩამოყოფ და ძაა ბევრი რამე აქვს. ეხა როგორ ამუშავოთ თუ აღარ მოგვიდა ეს ვიდეოში. ხო. პირველ რიგში მოგვიწეს აი აქ გადავიდეთ და დააჭერთ აი ამას. მე რა მომიგინე რომ წაშალო? ეს დააჭერთ და დაიწყეთ წაშალს. ამასთან ერთად შეგიძლიათ გააკეთოთ მეორენაირად. პირდაპირ გადახვიდეთ Steam-ზე და ვერიფიკაცია გაუკეთოთ. ან Epic-ზე ან რაზეც ხართ რა ვიყოფდებით. ვერიფიკაციას გაუკეთოთ, ან GTA-ში ფაილები შეიცვლება და დაყენდება stock ფაილები და ანუ როგორც თავიდან გამოწეთ GTA, ისე იგივე იქნება. ხო, იმედია მოგეწონათ მეგობრებო, ჩემი პატარა ტუტორიალი ამ Network Core-ზე. რავი, იმედია გამოგადგებათ, იმედია ცოტა წესები ვილაპარაკე ამ ვიდეოში. და გასაგებად ვილაპარაკე რაღაცეებზე. თუ რამე ვერ გაიგეთ, Discord-ში მომწერთ ყველაფერზე. დაგეხმაროთ, არ არის პრობლემა. ძალიან მეთქონა შეკითხვა, რომ აუ ფასიანი გახადეს, ვეღარ თამაშობ Network Graphics-ით და რაღაცე. არა, შეგეთ ითამაშოთ. პრობლემა არა, მე ვიყენებ ამას, აი, როცა თავიდან ვიდეო ჩავიწერ, იმის მერე ამ გრაფიკებს ვიყენებ. ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ მე ვერ გავასწორი რა, ანუ არსებს ისეთი ბაგი, რომ როცა მიდიხარ სადმე, ანუ GTA-ში, გზები ბოლოს აი შუაში, იმენა ბოლოს, ყვითლდება, გაყვითლებული გზებია და მე ახლოს რო ახლოდო, მე ქრება ყვითელი ხაზები. და მაგის ფიქსი არ ვიცი, თუ რამე გავიგე მაგის ფიქსი შესახებ, დავდო ვიდეოს ან განახეთ, ხობდებით რა. პროსტა ეგ არის, ეხა მე დიდ პრობლემას არ მიქნის. ეგ Network Graphics-ის გზები. მაგრამ ზოგშელო შეუფნას. რა ვიცი, დაარჩენთ თქვენც ეხა და იმედია მოგეწონთ ვიდეო და ლაიქით, გამოიწეთ არხი და წავედი ხოლმე, ყველაფერი ლინკი აღწერაშია.